პირველ რიგში თქვენგან მოვისმენდი, რას ვადევნებ ჩვენ ახლა თვალყურს რუსეთის ტერიტორიაზე. Რასთან გვაქვს საქმე? Ra arsit adamiane bi romele ma chat arses operatia. Sheileva da orkat am san khidro operatia arian. Rusetis mokalakeebi arian adamiane bi romle romeltats akt moraluri upleba imokmedon ise rogorc mokvendeben dges gamdinare ikidan ro tvlian ro da esets aris faktiura zala upleba aris uzurpirebuli diktatoris mier. Da ratkma unda itoveben uplebas ro nebismieri metodit Ruseti da ixsnan am diktatorisgan, ise ro zalian logikuri faktiurat sla iqo adamianebisgan, vin tsarmoadgens am jobs. Vi ra vicit tavisupali Ruseti legioni aseti isini Ukrainis territoriidan gadavidnen, ra shegvilia matze tvkat, tkveni cit tu ara mat shesakheb rame akamde, imtom rom magalitad rusuli tsqaroebi avrtseleben fotoebs da amboben rom ert-erti vinc romel ert-ert videoshia romel socialur kselshi gavrtselda aris ukrainuli tsarmoshobiso aseti versia ismis matkan. Beuri ucraineni a rusetis mokalake, ise ro ar aris gamoriçquli ro etnikuri ucraineni qopiliqo. Sakmaod didi jgupia, shemizlia gitkhrat, kargat momzadebuli adamianebis, specialistebis, faktiurat visats unda tavis kveqnis gadarchena da vkhedavt logikur tanamimdevrobas, rats khdeba dges Belgorodis olkshi. Გარკვეული ნაწილი უკვე დაკავებულია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბიჭები შეძლებენ და დაიკავებენ ბელგოროდის დანარჩენ ნაწილსაც. Ანუ ეს იყო ჩემი შემდეგი კითხვა, რა განვითარებას ელითქო? Ანუ თქვენ ელით, რომ ისინი არ დაბრუნდებიან უკან, არამედ გააგრძელებენ სვლას წინ, სადამდე? ბელგოროდის ოლქზეა საუბარი? Იმის რესურსი, რომ შეძლონ განვითარება, ასე ვთქვათ, განთავისუფლების რუსეთის და პოტენციალიც აქვთ და ძალიან ბევრი რუსი უერთდება გზადაგზა ამ ადამიანებს, ისე რომ ძალიან დიდი ადამიანური რესურსია თქვენ თონაც მოგხსენებათ რუსეთში, თანამოებების საკმაოდ დიდი გუნდი ყავთ და ნელ-ნელა ეს განმანთავისუფლებელი მოძრაობა იზრდება გზადაგზა, როდესაც ესენი ანთავისუფლებენ რუსეთის ფედერაციას უზურპატორისგან. Მიზანი რა არის ამ შემთხვევაში? უახლოესი გასაგებია, რომ საბოლოო მიზანი რუსეთის გათავისუფლება პუტინის რეჟიმისგან, მაგრამ დემილიტარიზებული ზონის შექმნა ბელგოროდის ოლქში, რომ ასე ვთქვა, დაიცვან უკრაინის ტერიტორია რუსეთის ახლო, ან მოსაზღვრე რაიონიდან თავდასხმისგან, ანუ საომარი თვალსაზრისით ომისში ფრონტზე რა შედეგი შეიძლება ქონდეს ამას? Saumari რა არის ცით, ეს არის ადგილი მონაკვეთი, საიდანაც ხდება რუსეთის ჯარის მომარაგება, ლოგისტიკური აგება და ძალიან ლოგიკურად იქცევი, ანუ რუსები როდესაც გადავიდნენ და დაიკავეს სწორედ ეს მონაკვეთი და მოჭრეს გზა იარაღის მიწოდების რუსეთის ჯარისთვის და დაველოდ განვითარებას. Მე უბრალოდ არ მაქვს უფლება, გაცილებით მეტი ვიცი ვიდრე შემიძლია ვთქვა, მაგრამ არ მაქვს უფლება ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ თვითონ სამხედრო, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობა მათ შეიკავა თავი ამ კომენტარის გაკეთების. Ну, ლოგიკურად ესენი არიან ადამიანები, ვისაც აქვთ უფლება იმის გაკეთების, რასაც აკეთებენ, ან თავისუფლებენ თავის ქვეყანას და ეს არის ის მონაკვეთი, რომელიც დაეხმარება უკრაინას შემდეგი დეოკუპაციაში. Ხო, აი აქაც საინტერესო ამბავია, ყველა და აი ამ მიმართულებას არავინ არ ელოდა, რომ ამ მიმართულებიდან შეექმნებოდა რუსეთს საფრთხე. რუსეთი ამას იგრძნობს, როცა კონტრშეტევა დაიწყებდა, ამბობდა ბოლო რამდენიმე კვირის განმავლობაში, როცა ზელენსკის უსვამდნენ კითხვას კონტრშეტევასთან დაკავშირებით. Შეიძლება ამას უკრაინელების კონტრშეტევა მოყვეს რეალურად, როცა რუსების ყურადღება გადატანილია ახლა აქეთ? Რუსეთისთვის ეს მოულოდნელი იყო, რა თქმა უნდა, და მე დარწმუნებული ვარ, ეხლაც შოკში არიან მომხდარისგან და ბევრი კომენტარი მოვისმინე უკვე რუსებისგან, რომ არ დათმობენ შემდეგ ოლქს, ისე რომ ეს ოლქი უკვე, მე მგონი, მიტოვებული აქვს სამხედრო ხელმძღვანელობას რუსების. საქმე იმაშია, რომ რა ვიცი, აი გამართლება არ ჭირდება მომხდარს, ეს არის ჩვეულებრივი ლოგიკური სვლა
რაც შეიძლება გაეკეთებინათ რუსეთის მოქალაქეებს უკრაინისთვის და თავის ქვეყნისთვისაც რა თქმა უნდა. Კი ბატონო, ჩვენ ახლა პარალელურად კატში ვხედავთ, როგორ ტოვებენ ოლქს, ბელგოროდის ოლქს მანქანების კოლონები, იქ საკმაოდ დიდი განგაშია ვიდეოებს, რასაც ჩვენ ვხედავთ, ადგილობრივ ხელისუფლებას აკრიტიკებენ, იმიტომ რომ სარდაფები არ არის საკმარისიო, ხალხი იქ არის ჩასული და ერთი რაც ვრცელდება ყველა სააგენტოს მიერ, რუსები ახლა ცდილობენ ტაქტიკური ბირთული იარაღის გატანას ამ ტერიტორიიდან. ამასთან დაკავშირებით რა შეგვიძლია ვთქვა, ბირთული იარაღი აქ მოსაზღვრე ტერიტორიაზე, აი მისი ამ ადგილის დაკავება სიმბოლურად ამ თვალსაზრისითაც რამდენად მნიშვნელოვანია იგივე ანტიპუტინისტების მხრიდან? Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთ-ერთი ადგილი იყო, საიდანაც შეიძლებოდა მომხდარიყო ტაქტიკური ბირთული იარაღის გამოყენება. სროლის მანძილი ტაქტიკურ ბირთულ იარაღს არ აქვს. აი ზუსტად ჩვენ ახლა ვხედავთ რუკაზე, ბადნომამკა ბოდიშვიხტი, ზუსტად იმ ადგილებს მონიშნულია ცისფრად, სადაც ეს ტაქტიკური იარაღი არის განთავსებული. დიახ, ბრძანეთ, თქვენი ვერსია ძალიან საინტერესო. მე არ ვარ დარწმუნებული იმაში, რომ რუსეთი მოასწრებს და გაასწრებს ამ ადამიანების ჯგუფს, უბრალოდ რუსეთის არმიის დაჯგუფება და გაიტანს ამ ტაქტიკურ ბირთულ იარაღს მაგ მონაკვეთიდან. კი ბატონო, ით მიმდინარეობს შეტევა მაგ მიმართულებით, რაზეც რუსეთი ჯერ არ ლაპარაკობს. Anu, ჩვენ გაცილებით ნაკლები ვიცით და სერიოზულ ბრძოლებზეა იქ საუბარი, ვიდრე ჩვენ ვიცით, ვიდრე ვიდეოები ვრცელდება მაგალითად. Ნუ, ვიდეოში თქვენ ვერ ნახავთ იმ რეალობას, რაც ხდება სინამდვილეში, ფაქტიურად რუსეთის არმიის გარკვეულ დიდმა ნაწილმა დატოვა ეგ ადგილი. მოულოდნელი იყო, რა თქმა უნდა, მაგათვის ესეთი სვლა. კი ბატონო, კრახი უწოდა პრინციპში პრიგოჟინმა ამას უკვე და მოსაზღვრე ტერიტორიის დაცულობის აუცილებლობაზე ლაპარაკობს, მაგრამ ამასობაში რუსული ვერსია პირველი, ასე ვთქვათ, ინფორმაციის გავრცელებისთანავე იყო, რომ ახლაო უკრაინელები ცდილობენ გადაიტანონ ყურადღება ბახმუტიდანო, თუმცა მოულოდნელობის ეფექტი იმდენად დიდი იყო, რომ ფაქტია, რომ ისინი ახლა ერკვევიან ამ ვითარებაში. ბახმუტი ამ რეალობაში რამდენად შეიძლება ეს ვერსია რუსული იყოს სინამდვილესთან ახლოს? Ну, რა არის ცით, ბახმუტიდან ყურადღების გადატანა არ არის საჭირო. ბახმუტმა მიიპყრო რომ იმდენი ყურადღება და გაანადგურა იმ რაოდენობით მტერი, რა რაოდენობითაც იყო გათვლილი უკრაინული შეიარაღებული ძალების მიერ. ბახმუტი არ იყო სტრატეგიული როგორც ობიექტი, ბახმუტი იყო სწორედ ის მონაკვეთი, სადაც შეიძლებოდა 40,000 რუსი ჯარისკაცის განადგურება და განადგურდა. ბახმუტმა შეასრულა თავის როლი სამწუხაროდ. Ფაქტიურად ქალაქისგან არაფერი არ არის დარჩენილი, არტილერიის მუშაობის გამო ყველაფერი დანგრეულია. ეხლა ამ ქალაქის დაპყრობაც მითუმეტეს რო ყოფილიყო ქალაქად, მაინც არნაერ სარგებელს არ მოუტანდა რუსებს, მაგრამ უკრაინისთვის შეასრულა თავის როლი. კი ბატონო, და ბოლოსკენ კითხავთ ასეთ რამეს, კონტრშეტევა ვნახავთ დიდ სიურპრიზებს, კვლავ მე რასაკვირველია, თქვენ არ გთხოვთ ინფორმაციის მოცემას, რომ ციცოდეთ ამის თაობაზე, ეს საიდუმლო ნაწილია, მაგრამ იქნება ბევრი სიურპრიზი მალე. მე დარწმუნებული ვარ, ისეთი სიურპრიზები იქნება, რასაც არ მოელოდნება პირველ რიგში რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობა. მალე. დიახ, რა თქმა უნდა, მალე.